გარდატეხის ასაკი, ბავშთა ფსიქოლოგია, ფსიქოლოგიური პრობლემების დაძლევის გზები. ყოველ შაბათს 15 საათზე რადიო ფორტუნას ეთერში ყველაზე კომპეტენტური ფსიქოლოგები გადაცემაში 7 რჩევა ფსიქოლოგისგან მარტა ქარუმიძესთან ერთად. პირველ რიგში მშობელი უნდა დააკვირდეს იმას, რომ როდესაც ბავშვი ვთქვათ, ასე ვთქვათ, მიაჩნია, რომ მანიპულირებს გარკვეული ქცევით, ეს არის მართლაც ის ნეგატიური ქცევა, რასაც შეიძლება მან მანიპულაცია უწოდოს, თუ ბავშვი ჭირდება რაღაცა გარკვეული ტიპის სხვა დახმარება. ძალიან ხშირად ბავშვები თავისი ასაკობრივი განვითარებიდან გამომდინარე ნეგატიური განკლავების გზას ირჩევენ ხოლმე ისეთი გარემოს მიმართ, სადაც ისინი არ ცნობენ თავს კომფორტულად. აი მაგალითად შეიძლება ეს იყოს რაღაც გარკვეული კონფლიქტები, თქვათ, საკლასო ოთახში, სკოლაში, მეგობრებთან დაკავშირებული პრობლემა, შეიძლება ეს იყოს სწავლასთან დაკავშირებული პრობლემა და ამ პრობლემას ბავშვი დამოუკიდებლად ვერ უმკლავდებოდეს და ის თვითონ ირჩევდეს, ასე ვთქვათ, არაცნობიერად მანიპულაციურ ქცევას, რომელიც ასე გონია მას, რომ მიზნის მიღწევაში უფრო დაეხმარება. მშობლისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ ბავშვები ზოგადად სწავლობენ არამხოლოდ საკუთარ ქცევაზე დაკვირვებით, არამედ სხვის ქცევაზე დაკვირვებით. ამიტომ შეიძლება, რომ ბავშვს ჰქონდეს მსგავსი ქცევა ნასწავლი თვითონ ოჯახს რომელიმე წევრისგან, მშობლისგან ან თანატოლისგან, ანუ მან დაინახა, რომ სხვა ბავშვმა გამოიყენა ესეთი ქცევა, მიაღწია მიზანს და გადაწყვიტა, რომ ვთქვათ, თვითონაც ასე მოიქცეს ხოლმე. ძალიან ხშირად ესეთი მანიპულაციურ ქცევები შეიძლება იყოს ხოლმე, რომ აი ბავშვი იტკიებს ვთქვათ რაღაცას და ამის გამო თავს არიდებს სკოლაში წასვლას, ან ამბობს, რომ გამოხატავს ქცევით, ემოციით, ყვირილით, ტირილით, ბრაზით ქცევას და ამბობს, რომ თუ ვთქვათ ამას არ გაუკეთებენ, მაშინ ვთქვათ ამას არ გააკეთებს. ანუ ეს არის მანიპულაციური ქცევა. ხო, ძალიან ხშირად სწორედ რომ გარემო და ახსნის სტილი არის ხოლმე ამ შემთხვევაში პრობლემური და არა თვითონ ბავშვის ქცევა, იმიტომ რომ როგორ ექცევიან თვითონ მშობლები, რამდენ თანმიმდევრულები არიან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ კი მშობელი ვთქვათ თავიდან ბავშვს ეუბნება, რომ არა ვთქვათ, მე შენ ამას არ გაგიკეთებ, რასაც მთხოვ, და ბავშვი ირჩევს მერე სხვადასხვა ვარიანტებს და ბოლოს მაინც შეუსრულებს იმ სურვილს, რაზეც ვთქვათ ის თავდაპირველად უარს ეუბნება და ბავშვს ამით უმტკიცდება უბრალოდ ეს ქცევა. ამიტომ მშობელი თავიდანვე უნდა ჩამოყალიბდეს ამ გარკვეულ ქცევას, ამ გარკვეულ სურვილს ის თავიდანვე უსრულებს თუ არ უსრულებს და გარდა ამისა უნდა მიმართოს აუცილებლად ახსნას მშვიდ გარემოში, ახსნა განმარტებას უნდა მოусმინოს ბავშვს. ახლა ადრინდელი ტრადიციული შეხედულება იყო უფრო მონოლოგი ბავშვთან, მშობელი, ასე ვთქვათ, და ბავშვი იყო მსმენელის როლში. მშობელი რაღაც რამდენიმე წუთის თუ საათის მანძილზე არიგებდა ჭკუას, კითხულობდა ლექციას ბავშვს და ბავშვი უნდა ყოფილიყო მსმენელი და ეს იგულისხმებოდა, რომ შედეგზე გაიყვანდა, მაგრამ დღევანდელ დღეს კვლევები ცხადყოფს, რომ პირიქით, რაც უფრო ბავშვი არის ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მშობელი ლექციური სახით კი არ სთავაზობს გარკვეულ რაღაც გადაწყვეტილებებს, არამედ ეკითხება, ემოციებს ეკითხება, აი რას ქნობ ამ დროს შენ, ვთქვათ, როგორ მოიქცეოდი, როგორ გონია, ვთქვათ, როდი სჯობია ეს გავაკეთოთ, მოდი დავგეგმოთ, მოგეხმარებია, ესეთ რაღაც ხარდაჭერას თავაზობს და ბავშვი უფრო მეტად აცნობიერებს ამ დროს, ვთქვათ, რა შეიძლება იყოს მისთვისაც საუკეთესო გზა. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენ სამსახურშია. თვალი გაუსწორეთ პრობლემებს, მიიღეთ კომპეტენტური პასუხები, გადალახეთ შიშები და მოიპოვეთ სიმშვიდე. 7 რჩევა ფსიქოლოგისგან.